ჩვენი მესამე ლექციის თემა არის კულტურათა შორისი კომუნიკაცია და მისი დამოკიდებელი ფაქტორი. სხვადასხვა კულტურის წარმომადგენელთა კონტაქტები წარმოქმნის უამრავ პრობლემას, რომლებიც განპირობებულია მრავალგვარი მიზეზებით, რომელთა შორის ძირითადი სრულიადაც არ არის უცხო ენის არცოდნა. ამ მხრივ ყველაზე მნიშვნელოვან როლს თამაშობს ნორმების, ღირებულებების, მსოფლმხედველობის თავისებურებათა სხვადასხვა გარობა ორ კულტურას შორის. უცხო ქვეყნის თუ ჩვენი მათთან კულტურათა შორისი კომუნიკაციის პრობლემათა გააზრება და შესწავლა უდავოდ დაეხმარება წარმატებით ფუნქციონირებაში, როგორც სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანიზაციებს, კომერციულ თუ არაკომერციულ სტრუქტურებს საერთაშორისო ურთიერთობების დამყარებაში, ხოლო ჩვენს მოქალაქეებს, უბრალო რიგით მოქალაქეებს, უცხოელებთან კონტაქტების დამყარებასა თუ რიგი პროექტების წარმატებით განხორციელებაში. გამომდინარე ზემოთაღნიშნულიდან, ბუნებრივია, რომ განსაკუთრებული ინტერესის საგანს ასეთი შესწავლის დროს წარმოადგენს სხვადასხვა სოციოკულტურული სისტემების წარმომადგენელთა შორის კომუნიკაციის დამაბრკოლებელი ფაქტორები, რომლებიც მნიშვნელოვნად უშლის ხელს კულტურათა შორის ურთიერთობებს და ამცირებს მათ ეფექტურობას. ახლა განვიხილოთ კულტურათა შორისი კომუნიკაცია და მისი ბარიერების წარმოქმნის მთავარი მიზეზები. სურვილი იმისა, რომ გავიცნოთ უცხო კულტურები და გავუგოთ მათ წარმომადგენლებს, გავერკვეთ კულტურულ მსგავსებებსა თუ განსხვავებებში, არსებობს კაცობრიობის კულტურული თუ ეთნიკური მრავალფეროვნების წარმოქმნის დასაბამიდანვე. ასევე ძველია ადამიანების დამოკიდებულება უცხო კულტურებისადმი, როგორც არც თუ ისე ღირსეულებისადმი, ხოლო ამ კულტურათა წარმომადგენლებისადმი, როგორც მეორეხარისხოვანი ადამიანებისადმი, ბარბაროსებისადმი, რომელთაც არა აქვთ არც კულტურა, არც პიროვნული თვისებები და არც რაიმე ადამიანური ღირსებები. ამ ტიპის დამოკიდებულება უცხო კულტურებისადმი არსებობდა ადამიანის არსებობის მთელი ისტორიის მანძილზე. ეს დილემა ტრანსფორმირებული სახით დღესაც არსებობს და გამოიხატება თუნდაც იმაში, რომ კულტურათა შორისი კომუნიკაციის თავად ცნება იწვევს უამრავ კამათ და დისკუსიას სამეცნიერო სფეროებში. ამ ცნების სინონიმებს წარმოადგენს კროსკულტურული კომუნიკაცია, ეთნოსებს შორის კომუნიკაცია, ან კიდევ კულტურათა შორისი ინტერაქცია. მეცნიერთა უმრავლესობა თვლის, რომ კულტურათა შორის კომუნიკაციაზე ლაპარაკი შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კომუნიკაციაში მონაწილე ადამიანები წარმოადგენენ სხვადასხვა კულტურას და ყველაფერს, რაც არ მიეკუთვნება თავიანთ მათ საკუთარ კულტურას, აღიქვამენ როგორც უცხოს. ცნება კულტურათა შორისი კომუნიკაცია პირველად იქნა ფორმირებული 1954 წელს ტრეიგერისა და ჰოლის ნაშრომში „კულტურა და კომუნიკაცია ანალიზის მოდელი“. ამ ნაშრომში ტერმინ კულტურათა შორისი კომუნიკაციით გამოიხატება ის იდეალური მიზანი, რომლისკენაც უნდა ისწრაფოდეს ადამიანი, რათა რაც შეიძლება კარგად და ეფექტურად მოახდინოს გარე სამყაროსთან ადაპტირება. ამის შემდეგ ბევრი კვლევა ჩატარდა და განისაზღვრა კულტურათა შორისი კომუნიკაციის ყველაზე უფრო დამახასიათებელი ნიშანთვისებები. ხაზგასმული იქნა, რომ კულტურათა შორისი კომუნიკაციისთვის აუცილებელია, რომ გზავნილის, ანუ მესიჯის, გადამცემიც და მიმღებით მიეკუთვნებოდნენ სხვადასხვა კულტურებს, რათა ეს ჩაითვალოს კულტურათა შორის კომუნიკაციად. ასევე აუცილებელია, რომ კომუნიკაციის მონაწილეებს აღქმული ჰქონდეთ ერთმანეთის კულტურული განსხვავებულობა. კულტურათა შორისი კომუნიკაცია თავისი არსით ყოველთვის არის პიროვნებათა შორისი კომუნიკაცია სპეციალურ კონტექსტში, როდესაც ერთი მონაწილე აღიქვამს მეორე მონაწილის კულტურის სხვაგვარობას. ამრიგად, კომუნიკაცია იქნება კულტურათა შორისი, თუ მას ადგილი აქვს სხვადასხვა კულტურათა მატარებლებს შორის, ხოლო ამ კულტურათა შორის არსებულ განსხვავებას მივყევართ ურთიერთობის გარკვეულ სირთულეებამდე. ეს სირთულეები დაკავშირებულია განსხვავებებთან მოლოდინებსა და წინასწარ განწყობაში, რომლების დამახასიათებელია ყოველი ადამიანისათვის და ბუნებრივია, რომ განსხვავებულია სხვადასხვა კულტურებში. სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებში განსხვავებულად მიმდინარეობს მიღებული ინფორმაციის გაშიფრის დეკოდირების პროცესი. ყველაფერი ეს მნიშვნელოვანი ხდება კომუნიკაციის აქტის დროს და მივყევართ გაუგებრობებსა და დაძაბულობებთან, სირთულეებთან და ხშირად კომუნიკაციის დამყარების ან გაგრძელების შეუძლებლობასთან. ამავე დროს კულტურათა შორისი კომუნიკაცია ემყარება იმ ინდივიდებსა და ჯგუფებს შორის სიმბოლური ურთიერთქმედების პროცესს, რომელთა კულტურული განსხვავების გამოცნობა შესაძლებელია. ამ განსხვავებების აღქმა განაპირობებს კონტაქტის ტიპს, ფორმასა და შედეგებს.
Kulturული კონტაქტის ყოველი მონაწილე ფლობს წესების საკუთარ სისტემას, რომლებიც ფუნქციონირებს იმდაგვარად, რომ გადაცემული და მიღებული გზავნილები იყოს დაშიფრული და შემდეგ გაშიფრული. Kulturata şorisi gansxoebe biz nişne bir şey izleba iknas interpretirebuli, rogoz verbaluri da araverbaluri kode biz gansxoebe bi komunikaciyi spesifiyor kontekstçi. Interpretaciyi procese, garda kulturuli gansxoebe bisa, gavlene sahtens komunikantis asaki, skesi, profesia, sosialuri statusi. Akdan gamon dinare, oveli konkretuli komunikaciyiz aktis, kulturata şorisobis done, დამოკიდებულია მისი მონაწილეების ტოლერანტობაზე, პირად გამოცდილებაზე, გონიერებაზე. ზემოთქმულიდან გამომდინარე, კულტურათა შორისი კომუნიკაცია უნდა განვიხილოთ, როგორც სხვადასხვა კულტურის წარმომადგენელ ინდივიდებსა და ჯგუფებს შორის კავშირებისა და ურთიერთობების ფორმათა ერთობლიობა. კულტურათა შორის კომუნიკაციაში გამოყოფენ მაკროკულტურებისა და მიკროკულტურების სფეროებს. Თანამედროვე ისტორიულ სიტუაციაში ცხადია ის ფაქტი, რომ ჩვენს პლანეტაზე არსებობს უზარმაზარი ტერიტორიები, რომლებიც სტრუქტურულად და ორგანულად არიან გაერთიანებულნი საკუთარი კულტურული ტრადიციების მქონე საერთო სოციალურ სისტემაში. Მაგალითად, შეიძლება ვილაპარაკოთ ამერიკულ, ლათინოამერიკულ, აფრიკულ, ევროპულ, აზიურ და ასე შემდეგ კულტურებზე. ხშირად კულტურათა ეს ტიპები გამოიყოფა გეოგრაფიული კონტინენტური ნიშნით და თავიანთი მასშტაბურობის გამო მათ მაკროკულტურებს უწოდებენ. ცხადია, რომ ამ მაკროკულტურათა შიგნით არსებობს სუბკულტურულ განსხვავებათა მნიშვნელოვანი რაოდენობა, თუმცა აქვე შეიმჩნევა მსგავსებათა ნიშნები, რომლებიც საშუალებას იძლევა, რომ ვილაპარაკოთ ამ ტიპის მაკროკულტურათა არსებობაზე, ხოლო შესაბამისი რეგიონების მოსახლეობა ჩავთვალოთ ერთი დიდი გამაერთიანებელი კულტურის წარმომადგენლად. Მაკროკულტურათა შორის არსებობს გლობალური განსხვავებები, რომლებიც აისახება მათ ერთმანეთთან კომუნიკაციაზე. ასეთ შემთხვევაში კულტურათა შორისი კომუნიკაცია მიმდინარეობს მის მონაწილეთა სტატუსისგან დამოუკიდებლად ჰორიზონტალურ სიბრტყეში, თანაბარ სიბრტყეში. ამავე დროს ბევრი ადამიანი შედის ამა თუ იმ საზოგადოებრივი ჯგუფის შემადგენლობაში, რომელთაც აქვს თავიანთი საკუთარი კულტურული თავისებურებები. Strukturuli თვალსაზრისით ესენი არიან მაკროკულტურების შემადგენლობაში შემავალი სუბკულტურები, ანუ მიკროკულტურები. Თითოეულ მიკროკულტურას აქვს ერთსა და იმავე დროს მსგავსება და განსხვავებას თავის დედაკულტურასთან, რაც უზრუნველყოფს მათ წარმომადგენელთა მიერ სამყაროს აღქმის ერთობლიობას, ერთგვაროვნებას. Dedakultura, განსხვავება მიკროკულტურებისაგან ეთნიკური მდგომარეობით, ასაკობრივი თუ სქესობრივი მახასიათებლებით, თავიანთი წევრების ოჯახური მდგომარეობით თუ სოციალური სტატუსით. Სხვაგვარად რომ ვთქვათ, სუბკულტურები ქვია ერთი საზოგადოების შიგნით არსებულ სხვადასხვა სოციალური ჯგუფების თუ ფენების კულტურებს. Აქედან გამომდინარე, სუბკულტურათა შორის ურთიერთკავშირი მიმდინარეობს ამ საზოგადოების შიგნით და აქვს ვერტიკალური ხასიათი. Ყოველი სფეროს შიგნით კულტურათა შორისი კომუნიკაცია მიმდინარეობს სხვადასხვა დონეზე. Შეიძლება გამოვყოთ კულტურათა შორისი კომუნიკაციის რამდენიმე ტიპი მიკროდონეზე. ესენია: ეთნოსებს შორის კომუნიკაცია. ეს არის კომუნიკაცია სხვადასხვა ხალხის ან ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა შორის. ჩვეულებრივ საზოგადოება შედგება რიცხოვნობით სხვადასხვა სიდიდის ეთნიკური ჯგუფებისაგან, რომლებიც ქმნიან თავიანთ სუბკულტურას. Ეთნიკური ჯგუფები საკუთარ კულტურულ მემკვიდრეობას გადასცემენ თაობიდან თაობას და ამის წყალობით ინარჩუნებენ თავიანთ თვითმყოფადობას დომინანტი კულტურის პირობებში. Ერთი საზოგადოების ფარგლებში თანაცხოვრება განაპირობებს ამ ეთნიკური ჯგუფების ურთიერთგამდიდრებას და კულტურული მიღწევების ურთიერთგაცვლას. კონტრკულტურული კომუნიკაცია. Ამ ტიპის კომუნიკაციას ადგილი აქვს დედაკულტურისა და შვილობილი სუბკულტურის წარმომადგენელთა შორის და გამოიხატება შვილობილი სუბკულტურის მიერ დედაკულტურის ღირებულებებისა და იდეალების არ მიღებაში. კომუნიკაციის ამ დონის დამახასიათებელ თავისებურებას წარმოადგენს სუბკულტურული ჯგუფების მიერ დომინირებული კულტურის ღირებულებების დომინანტი კულტურის ღირებულებების უარყოფა და მისი საკუთარი ნორმებისა და წესების წინ წამოწევა, რომლებიც იმ წესების, რომლებიც მათ უპირისპირებენ უმეტესობის ღირებულებებს. შემდეგი არის კომუნიკაცია სოციალურ კლასებსა და ჯგუფებს შორის. ამ ტიპის კომუნიკაცია ემყარება განსხვავებებს,
ამა თუ იმ საზოგადოების სოციალური ჯგუფებსა და კლასებს შორის. სოფლიოში არ არსებობს არც ერთი სოციალურად ერთგვაროვანი საზოგადოება. ადამიანებს შორის ყველანაირი განსხვავებების საფუძველი არის მათი წარმოშობა, განათლება, პროფესია, სოციალური სტატუსი და სხვა. სოფლიოს ყველა ქვეყანაში დისტანცია ელიტასა და მოსახლეობის უმრავლესობას შორის, დიდრებსა და ღარიბებს შორის საკმაოდ დიდია. იგი გამოიხატება დაპირისპირებულ აზრებსა და შეხედულებებში, ჩვეულებებში, ტრადიციებში და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ეს ადამიანი მიეკუთვნება ერთსა და იმავე კულტურას, ამგვარი განსხვავებები მათ ყოფენ სუბკულტურებად და აისახებიან ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მათ შორის კომუნიკაციაზე. კომუნიკაცია განსხვავებული დემოგრაფიული ჯგუფის წარმომადგენელთა შორის, ეს არის შემდეგი. ეს არის რელიგიური, მაგალითად კათოლიკებსა და პროტესტანტებს შორის ჩრდილო ირლანდიაში, სქესობრივი და ასაკობრივი, მამაკაცებსა და ქალებს შორის, სხვადასხვა თაობის წარმომადგენელთა შორის. ამ შემთხვევაში ადამიანებს შორის კომუნიკაცია განისაზღვრება მათი მიკუთვნებულობით ამა თუ იმ ჯგუფისადმი და შესაბამისად ამ ჯგუფის კულტურის თავისებურებებით. შემდეგი არის კომუნიკაცია ქალაქისა და სოფლის მცხოვრებლებს შორის. ამ ტიპის კომუნიკაცია ეფუძნება ქალაქსა და სოფელ შორის განსხვავებას ცხოვრების სტილსა და ტემპში, განათლების საერთო დონეში, პიროვნებათა შორის ურთიერთობების სხვადასხვაგვარ ტიპში, განსხვავებულ ცხოვრებისეულ ფილოსოფიაში, რაც პირდაპირ აისახება მოსახლეობის ამ ჯგუფებს შორის კომუნიკაციის პროცესზე. შემდეგი შეგვიძლია დავასახელოთ რეგიონალური კომუნიკაცია. ამ ტიპის კომუნიკაციას ადგილი აქვს სხვადასხვა რეგიონის მხარის მცხოვრებლებს შორის, რომელთა ქცევა ერთსა და იმავე სიტუაციაში შეიძლება მნიშვნელოვნად განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან. ასე მაგალითად, ერთი ამერიკული შტატის მოქალაქეები მნიშვნელოვან სირთულეებს აწყდებიან ძალიან ხშირად სხვა შტატის მოქალაქეებთან ურთიერთობის დროს. ახალი ინგლისის მცხოვრებლებს ძალიან აღიზიანებს სამხრეთის შტატების წარმომადგენელთა ურთიერთობის ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, ზედმეტად ტკბილი სტილი, რომელსაც ისინი მიიჩნევენ ძალიან არაგულწრფელად, ხოლო სამხრეთის შტატის მცხოვრებლები მათი ჩრდილოელი მეგობრების მშრალ სტილს აღიქვამენ როგორც ძირს და საკმაოდ უხეშს. შემდეგ კომუნიკაცია საქმიან კულტურაში. ასეთ კომუნიკაციას ადგილი აქვს იმის გამო, რომ ყოველ ორგანიზაციას ან ფირმას აქვს თავისი რიგი სპეციფიური ჩვეულებები და წესები, რომლებიც დაკავშირებულია კორპორატიულ კულტურასთან. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენელთა შეხვედრის დროს შეიძლება ადგილი ჰქონდეს გარკვეულ დაუდებობებს. კულტურათა შორის კომუნიკაციის ყველა ტიპისა და დონის საერთო დამახასიათებელ ნიშნად შეიძლება ჩაითვალოს მის მონაწილეთა მიერ არსებული კულტურული განსხვავებების გაუცნობიერებლობა. საქმე იმაშია, რომ ადამიანთა უმრავლესობა ხელმძღვანელობს გულუბრყვილო რეალობის პრინციპით. მათ მიაჩნიათ, რომ მათი საკუთარი ცხოვრების სტილი და მანერა არის ერთადერთი შესაძლებელი და სწორი, რომ ღირებულებები, რომლებზეც ისინი აკეთებენ სწორებას, თანაბრად გასაგები და მისაღები არის ირგვლივ ყველა ადამიანისათვის. და მხოლოდ უცხო კულტურათა წარმომადგენლებთან შეხვედრის მომენტში ხდება ხოლმე იმისი გააზრება, რომ ქცევის ჩვეული მოდელები აღარ მუშაობს და ჩვეულებრივ ადამიანი იწყევს ფიქრს თავისი წარუმატებლობის მიზეზებზე. როდესაც ერთმანეთთან კომუნიკაციაში შედიან სხვადასხვა კულტურათა წარმომადგენლები, ერთმანეთს ეჯახება განსხვავებული მსოფლმხედველობები, სამყარო სპეციფიური აღქმები. ამავე დროს კომუნიკაციის პარტნიორები ვერ აცნობიერებენ ამ განსხვავებებს, საკუთარ სამყაროს ხატს თვლიან აბსოლუტურად ნორმალურად და შედეგად ერთი მხარის რაღაც აბსოლუტურად ცხადი და ნორმალური ხდება მეორე მხარის ასევე რაღაც აბსოლუტურად ცხადსა და ნორმალურს. თავდაპირველად ორივე მხარე ხდება, რომ რაღაც თუნდაც ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. ცდილობენ რა, რომ ახსნან სიტუაცია, არც ერთი მხარე არ აყენებს ეჭქვეშ თავის რაღაც აბსოლუტურად ცხადსა და ნორმალურს. უფრო მეტად ფიქრობს, რომ მისი პარტნიორი არის სულელი, უვიცი ან აქვს რაიმე ბოროტი განზრახვა. სწორედ აქ ჩნდება წარმოდგენა უცხოზე, რომელიც ხდება კიდეც კულტურათა შორის კომუნიკაციის ერთ-ერთი ძირითადი ცნება. უცხო აღიქმება როგორც არა აქაური, უცხოური, ჯერ კიდევ უცნობი და უჩვეულო. მართლაც ვეხებით რა უცხო კულტურას, ჩვენ მასში ვხედავთ იმდენ უჩვეულოსა და უცნაურს, რომ ეს ჩვენ გვიკვირს. მხოლოდ ყოველივე ზემოთქმულის გაცნობიერების შემდეგ შეგვიძლია გადავიდეთ კომუნიკაციის სიტუაციაში ჩვენი არაადეკვატურობის მიზეზების ახსნაში.